მოგესალმებით თქვენ უყურებთ პოლიტიკას არჩილ გამზარდიასთან ერთად წარმოგიდგენთ დღევანდელი გადაცემის თემებსა და სტუმრებს გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ რუსთაველზე აქციის შესახებ ასევე პრეზიდენტების შეხვედრასა და პერსპექტივებზე რაკია ეს თემა მაინც რაც გინდა ჩემთვის პერადად რიტორიკულად ჟღერდეს ეს ეგრეთ წოდებული შეთანხმებისა მაინც ასე თქვა რაღაცნაირად მსვლელობის პროცესში და დინამიკაშია თუმცა ამის პარალელურად იწყება მასობრივი აქციები ამ შემთხვევაში მასობრივი შიმშილობა, რომელიც დღეს ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარემ დაანონსა. Რა პერსპექტივები აქვს და როგორ შეიძლება იყოს პოლიტიკური პროცესი საქართველოში? ამის შესახებ ვისაუბრებთ. გადაცემის პირველ ნაწილში ჩემი სტუმარი არის არმაზ ახვლედიანი, საქართველოს პარლამენტის წევრი, გადაცემის მეორე ნაწილში კი დავით ჭიჭინაძე, ტრიბუნას ლიდერი. გადაცემის მესამე ნაწილში კი თემა, როგორც ყოველთვის, რომელიც მე რომ მკითხოთ, ყველაზე მნიშვნელოვანია დღეს და ამით უნდა იყოს გადატვირთული დღევანდელი პოლიტიკური თემებიც და მათ შორის მედია თემებიც ნატო რუსეთის ურთიერთობაზე გვექნება საუბარი და ამ პროცესში საქართველოს ნაწილზე საკმაოდ საფრთხილო და საშიში პროცესები შეიძლება განვითარდეს მათ შორის ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების კუთხით ამ თემაზე ვისაუბრებთ მესამე ნაწილში გიორგი მელაშვილი ევროპულ ქართული ინსტიტუტის დაფუძნებელი და ნიკოლოზ ვაშაკიძე ევროპელი დემოკრატების პოლიტიკური საბჭოს თავმჯდომარე იქნება ჩემი სტუმარი, სამონდროლად იყო თავის დროს საგარეო საქმეთა მინისტრისა და ეროვნული უშიშროების საბჭოს ყოფილი მოადგილე, მათთან ერთად ამ თემას განვიხილავთ. მე კი მივესალმები ჩემ პირველ სტუმარს, ბატონო არმას დიდი მადლობა სტუმრობისათვის. აი დღევანდელი სურათი რომ რაღაცა ფრაგმენტულად შევხედოთ, სოხუმში მიმდინარეობს აქტიური პროცესები. თავრობას კორუფციასა და ასე ვთქვათ არა ეფექტიანობა შედანაშაულებენ და საკმაოდ წარმატებულად მიდიოდა რამდენჯერმე დაიძაბა დღეს სიტუაცია შტურმირებაც ცადეს ამის პარალელურად მიმდინარეობს 3+3 ფორმატი რომელიც გასაგებია რომ საქართველოსთვის სრულად მიღებელია თუმცა არანაირი პოლიტიკური სპეკულაციების სხვა ქვეყნებთან ურთიერთობაზე არ არის მსჯელობა ამ თემაზე რა შეიძლება ნებისმიერი არც თუ სასურველი შეთავაზებიდან რაღაცა ინტერესო გამოიკვეთოს ქვეყნისათვის плюс საკმაოდ ფრთხილი პროცესი მიდის ნატოსთან მიმართებაში რუსეთს საკმაოდ კარი წინადადებები აქვს თავისი რომელიც საქართველოს და უკრაინის ასე ვთქვათ პერსპექტივაში ჩამოშორებასაც კი გულისხმობს გასაგებია რომ დღეს და ხოლმე ჩვენ ამ ალიანსის წევრი ვერც გავხდებით ვერც ჩვენ და ვერც უკრაინა თუმცა ამადროულად ზელენსკი საკმაოდ ხისტად გამოდის და აცხადებს რომ 30 და 40 წელი ჩვენ ვერ დავეცდით ამ პროცესისათვისო და შესაბამისად აი ამდენი მნიშვნელოვანი თემაა, მაგრამ ჩვენი მნიშვნელოვანი პროცესი, რაზედაც მთელი ქართული მედია და პოლიტიკური სპექტრი არის გადართული, არის თემა, რომელიც უშუალოდ მიხეილ სააკაშვილს და პოლიტიკურ კონფლიქტებს ეხება. ყოველ შემთხვევაში, ჩვენთვის ეს პოლიტიკური კონფლიქტებია და არა ეროვნული და სახელმწიფოებრივი თემები. მოდი დავიწყოთ აქედან, თქვენ როგორ ფიქრობთ საერთო ჯამში, აი ეს მოცემულობა, შიმშილობა და რაღაც პროცესი, რომელიც შეიძლება ჯერჯერობით ძალიან რუტინულად მიდის თუ რიტორიკულადაც, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არის მსჯელობა იმაზე, რომ იქნებ რაღაცა გადაკვეთის წერტილები შეიქმნას. აი ამ პროცესში როგორ შეაფასოთ პირველ რიგში თქვენ? დიდი მადლობა. უპირველესად მე არ შემიძლია არ გავიხსენო და სწორედ მიმდინარე პროცესის როგორც ლოკალურის, ასევე გლობალურის კონტექსტში არ ვთქვა იმაზე, რომ ის რაც დაემართა საქართველოს 30 წლის წინ, ის რაც მოხდა თბილისში, თბილისის ომის სახით, პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას ხელისუფლების დამხობა რეალურად. ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანწილად დღემდე გავლენას ახდენს პროცესზე, შეიძლება ვინმე თქვას რაღა დროის ესა, მაგრამ ის რომ ვერ გაიმართა საქართველოს წელში, ის რომ ჩვენი საზოგადოების პოლარიზების ხარისხის შემცირება მაინც ვერ ხერხდება და საქართველოს რეალურად ცალკეული წარმატებების მიუხედავად სხვადასხვა დროს მიღწეული წარმატებების მიუხედავად მაინც ვერ ჩამოყალიბდა ნორმალურ სახელმწიფოდ ჩემი თვალსაზრისით მაინც ფესვებით უკავშირდება იმ პერიოდს, როდესაც ჩვენ დიდი შეხედულება პოლარიზება ჩვენი ორგანული მდგენელია. მე ზოგჯერ გონია, რომ რაღაცეთ სპეციალისტების და რაღაც გარკვეული ელიტების დონეზე არის ხოლმე მოწოდება. იქნება ჩვენ ეს არის ჩვენი
ალბათ ვერ დაგეთანხმებით, მე არ ვიმაჩნია, რომ ჩვენ რამე ისეთი გვჭირს და ისეთი განსაკუთრებული საზოგადოება ვართ, რომ ასე ვთქვათ, არ ვექვემდებარებით გასწორებას, გამოსწორებას, არა, ნამდვილად არა. უბრალოდ ვფიქრობ, რომ ერთი მხრივ არ გაგვიმართლა, მეორე მხრივ სწორედ იმ ეპიზოდზე საუბრობდი, ახლა ტრაგიკულ ეპიზოდზე 30 წლის წინანდელზე, ჩვენ დაუშვით დრამატული შეცდომები. და ზოგჯერ გონია, რომ წარსულის შეცდომების სწორად გაანალიზების გარეშე, ამ გაკვეთილების სწორად გათავისების გარეშე შეიძლება მოახერხო და იარო სწორად წინ. როგორც ჩანს, ეს მაინც ხშირ შემთხვევაში შეუძლებელია. ახლა რაც შეეხება დღევანდელ ამბებს, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, ხო, სხვადასხვა ხარისხის, მაგრამ მაინც აი შორიდან რომ შევხედოთ პროცესს, ლოკალური რამდენიმე ხანძარია. და თუ კი ჩვენ ვეცდებით, რომ ამ ლოკალური ხანძრების მიღმა დავინახოთ რაღაც სხვა, შესაძლოა უფრო მნიშვნელოვანიც, აღმოვაჩენთ, რომ ინიციატივა, რომელიც სალომე ზურაბიშვილს ეკუთვნის, ამ ვითარებაში, ჩემი დაკვირვებით, შეიძლება იყოს ისტორიული მნიშვნელობის. ვფიქრობ, რომ საქართველოსთვის ახლა მცირედად, აი სულ მცირედად, მაგრამ მაინც შეღებილია, გაღებულია შესაძლებლობების სარკმელი, თუ ფანჯარა გნებავთ. ამ დროს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვნად მიმაჩნია ის, რომ ეს სარკმელი თუ ფანჯარა არ ჩავრაზოთ კვლავ. სწორედ ამიტომ, მაგრამ აი ეს ხო პოლიტიკური პროცესია, აი ეს არის მნიშვნელოვანი. სულ ყვებს, რომ თავი დავანებოთ, რაღაცნაირად რო გაჩნდა პრეცედენტი, რომ ორი პრეზიდენტი ერთმანეთს შეხვდა, ჩემთვის უკვე პოლიტიკური კულტურის დონის თვალსაზრისით ის იშვიათი შემთხვევა, რომლის მსგავსი ეპიზოდი მე უკვე 9-10 წელიწადია პოლიტიკური კულტურის დამახასიათებელი ეპიზოდები აღარ შემიჩნევია. მაგრამ ამის პარალელურად მიდის პროცესი, რომელიც ისე იმპულსებზე აგებული. კი, მე როცა ვუსმენდი ქალბატონ პრეზიდენტს მის სასახლეში, მაშინ როცა საუბრობდა სწორედ ამ ინიციატივაზე, კარგად გავიაზრე, ასე მგონია, რაც თქვა. და პრეზიდენტმა თქვა ისიც, რომ მას არ აქვს არანაირი ილუზია, რომ ხვალიდან პირდაპირ ყველა დაცხრება, ყველა იქნება კორექტული, ყველა განცხადება, რა თქმა უნდა, არც არავის გვაქვს ეს ილუზია. და კარგად ხვდებით, რომ შესაძლოა კიდევ დიდხანს ინერციით ვერც დაცხრეს ემოცია, სადღაც ობიექტურად, სხვა შემთხვევაში სუბიექტურადაც, მაგრამ აქ მთავარი სხვა რამ არის. მთავარი ჩემი აზრით ისაა, რომ ემოციის მიღმა ჩვენ ისეთი რამ არ მოვიმოქმედოთ, ჩვენ მხარეებმა, ყველამ, ვინც ჩართული ვართ ამ პროცესში, პირდაპირ თუ ირიბათ, ისეთი რამ არ მოვიმოქმედოთ, რომ აზრი დაკარგოს ამ ინიციატივაზე საუბარმა. უფრო მეც გეტყვით, მე რაღაცნაირად ეს 2-3 დღეა ვიმეორებ ამ ფრაზას. არ მივიდეთ იმ წერტილამდე, საიდანაც დაბრუნება შეუძლებელია. ვფიქრობ, რომ ეს წერტილი ძალიან ახლოსაა. და ის ნიშნავს ჩემთვის, აი ამ წერტილთან მისვლა ნიშნავს იმას, რომ შესაძლოა აზრი დაეკარგოს საერთოდ საუბარს, დიალოგზე, შეთანხმებაზე და ასე შემდეგ. შეიძლება იყოს იქ შიმშილობები, თუ უფრო მეტი ჩაებმება და ნაციონალურ მოძრაობას ყავს ისეთი ხარისხის გულშემატკივრები, რომლებიც ასე ვთქვათ, თვითდაზიანებაზე შეიძლება წავიდნენ აქტიურად. პრეზიდენტის გამო ამ შემთხვევაში ჩვენ იდეა არ გვაქვს. აი მე ძალიან ცუდი შედარება შეიძლება იყოს, მაგრამ შემშელობის ყველაზე ნათელი მაგალითი ჩვენთვის იყო 99-98 პერიოდის საქართველოში შემშელობა, არა? ეროვნულობას და თავისუფლების იდეას ეხებოდა ის. ანუ იქ არ იყო პიროვნების გადარჩენაზე, იქ არ ეხებოდა თემა მაგალითად რაღაც მერაბ კოსტავარო დაჭერილი იყო, ანუ ზუსტად ამსახურდია, რომ მათი თავისუფლების თვის, არამედ იყო იდეის გარშემო. დღეს ეს იდეა არ არსებობს. აქ არის ძალიან პერსონიფიცირებული პრეზიდენტ სააკაშვილზე ორიენტირებული ხარდაჭერა, გულშემატკივრობა,
მაგრამ აი ამ ამას კუდი სად აქვს ბატონო არმას? ეს დღეები რომ წარმოვიდგენთ იქ მე რაღაც ჯანმრთელობის თემები, სხვადასხვა თემები წამოვა პარლამენტზე და პრეზიდენტზე შეიძლება იყოს მხოლოდ ასეთი ზეწოლა, ხო? Სხვაზე ვერ. მესმის ამ კითხვის სიმძიმეც და მესმის ამ გადაწყვეტილების სიმძიმეც და თავად ნიკამელიამ, ვინც გამოაცხადა განცხადება, იქვე თქვა, რომ გააზრებული აქვს რაზე მიდის და რაზე მიდიან. ეს გასაგებია ინდივიდუალური თუ პარტიული გადაწყვეტილება, მე ახლა არ ვიტყვი რომ გამიჭirdება, მაგრამ ალბათ რაღაც თვალსაზრისით მოვერიდებოდი ამ ცხელ ცხელზე პირდაპირ, ცხელ კვალზე, ისეთი რამ მეთქვა, რაც შეიძლება არც ყოფილიყო მანდამაინც სწორი გამართლებული, არ ვიცი, მაგრამ ერთი რამ ცხადია. თავისთავად ჩვენ ალბათ შევთანხმდებით იმაზე, რომ ეს ფორმა არის თავისთავად ნორმალური იმ ხრივ, რომ ამის უფლება გააჩნია ყველას. ეს ერთ თავის ხრივ შედობიანი. მეორე უნდა გავითვალისწინოთ, რომ იქვე ბატონმა მელიამ გამოაცხადა, რომ ის მიესალმება სალომე ზურაბიშვილის ინიციატივას, მზად არის იყოს ჩართული, რამდენად ეს თანხმობაშია ეს ორი ამბავი ერთმანეთთან, ეს კითხვა ჩემთვის ნამდვილად არსებობს. ხა ჩემთვის რომ ვინმეს ეკითხა, ან ჩემთვის რატომ უნდა ეკითხათ მათ, მაგრამ აი რომ ვთქვათ ვინმეს ეკითხა რჩევა, არ ვარ დარწმუნებული რომ მე ვურჩევდი ახლა ამ ნაბიჯის გადადგმას. პირდაპირ გეტყვით ამას, უახლოდ ვიტყვი. პრაგმატული თვალსაზრისით, აბსოლუტურად პრაგმატული თვალსაზრისით, მე არ ვარ დარწმუნებული მოიგებს თუ არა ამით თქვათ იდეის ავტორი პრაგმატულად. მეორე მხრივ სულაც არ ვარ დარწმუნებული მოიგებს თუ არა ამით საერთო საქმე. რა არის დღეს საერთო საქმე? მარტივად კი შეიძლება უპასუხოთ, საერთო საქმე საქვეყნო საქმეა, მაგრამ ამ წუთას საქვეყნო საქმე ჩემთვის გაიგივებულია პრაქტიკულად სალომე ზურაბიშვილის ინიციატივის რეალიზებასთან. და მე ალტერნატივას სხვას რომ გითხრათ გულწრფელად ვერც კი ვხედავ, თუ ეს ინიციატივა ვერ განხორციელდა, არ ვიცი ამის შემდეგ რა უნდა მოხდეს. აკაც რომ დავწმინდოთ, გავცრათ პროცესი, ხო ეს დაპირისპირება და შეთანხმება სჭირდება საერთოდ ორივე პოლიტიკურ სუბიექტს მთლიან საზოგადოებასთან, მაგრამ გადავდოთ ხალხი გვერდით ისე როგორც გადაგვიდია წლების განმავლობაში ჩვენს ასე ვთქვათ ძირითად პოლიტიკურ სპექტრს და მედიასაც. ადამიანები არ გვაინტერესებს, გავიგეთ, მაგრამ რაც გინდა იქ შეხვედრები ტარდებოდეს, კონფლიქტი ასე ვთქვათ არჩილსა და ბიძინას, არმასსა და ბიძინას შორის კი არ არის. ამ შემთხვევაში არის ორ მნიშვნელოვან წონად ფიგურას შორის. დანარჩენი არის კოსმეტიკა ამ პროცესის, ხო რეალურად ასეა? სხვა პოლიტიკურ სუბიექტებ ხო კოსმეტიკური ნაწილია პროცესის, მითუმეტეს ბოლო არჩევნების მერე ელექტორალური მხარდაჭერა ნახეთ როგორიც იყო. ამიტომაც ლაპარაკი არის ძალიან მარტივად, რამდენად შეიძლება სალომე ზურაბიშვილი გადაკვეთოს იპოვნოს გადაკვეთის წერტილები ბიძინასა და მიშას შორის, ისე რომ ერთმანეთისგან დაცულები აღმოჩნდნენ და თან ორივეს ამბიცია ან რაღაცნაირად კორექტირდეს, რაც შეუძლებელი მგონია მე, ვიცნობ რა ბიძინას და ცოტათი ამ ასე ვთქვათ მიხალ საკაშვილსაც ვაკვირდები წლებია. აი ამას პერსპექტივა თუ შეიძლება ქონდეს, დანარჩენმა იძახოს იაროს. მე არ მინდა რომ შევქნათ არასწორი მოლოდინი. არ მგონია რომ სალომე ზურაბიშვილს ქონდეს რამე ჯადოსნური ჯოხი, რომლითაც ამას ის მოახერხებს. ფიქრობ, რომ მან ამ ეტაპზე გააკეთა მაქსიმუმი, ჩემი დაკვირვებით. თავისთავად ამ ინიციატივის ახლა წამოყენება, ასე მგონია, რომ არის არადროული, არამედ ამ სიტყვას გამოვიყენებდი, ზედროული. თუმცა ამ ჩვენ ზღვარზე ვინახავს ეს ეროვნული შეთანხმების ჯგუფები, კომიტეტები, თუმცა აქ სხვა დატვირთვა აქვს, მე ასეთი განცდა მაქვს. მაქვს ეს განცდა, ვიმეორებ, მაგრამ ახლა სალომე ზურაბიშვილზე, აი რა არის დამოკიდებული? დიახ, მასზე დამოკიდებულია, რომ პროცესი შეთანხმების გულისხმობ მოლაპარაკების შეხვედრების, რაც ხედავთ, რომ ყოველდღიურ რეჟიმში არაერთი შეხვედრა მიმდინარეობს პოლიტიკურ სუბიექტებთან. დღეს ნახე. თუმცა თვითონი ცოტა სხვა შემთხვევაში ეს რიტუალური გამოდგება. აი და ორგანული, არამედ რიტუალური. მე ის მინდა გითხრათ, რომ
მისი ძალისხმევა ჯერჯერობით, აი ამ მომენტამდე, ჩემი დაკვირვებით, მისი ძალისხმევა და მის მიერ გადადგმული ნაბიჯები, ჩემი დაკვირვებით არის ამ ეტაპამდე სწორი. ახლა თუ კი ვინმე ფიქრობს, რომ სალომე ზურაბიშვილმა თან ინიციატივა უნდა ჩამოაყალიბოს და თან მოახერხოს ის, რომ საქმე მიიყვანოს ბოლომდე, ისე რომ მხარეებს თქვა და თეორიულად ვამბობ, ამის სურვილი არ ქონდეთ, ცხადია ეს წარმოუდგენელია. მხარეების მზაობა როგორია? Ну, ხედავთ, რომ ესეთი კატეგორიული უარი არავის არ უთქვამს. Ну, риторика. Месмис, რომ риторика, მაგრამ ჯერჯერობით ემოცია მაინც თქვენ თავში ესახსენეთ. ემოცია ჭარბობს. ინერციით ჩვენ მაინც ვერ ვახერხებთ იმას, რომ დავაცხროთ ეს ემოცია, რომ ისეთი ნაბიჯი არ გადავდგათ, რამაც შეიძლება გამოუსწორებელი ზიანი მიაყენოს. Плюс ემოცია არის მარკეტინგული პროდუქტი ჩვენ შემთხვევაში. არის. აგრესია და დავაზუსტოთ, აგრესიული ემოცია დღეს კვებავს ამორჩეველს, აქტიურ ნაწილს, კვებავს მედიას, კვებავს პოლიტიკურ სპექტრს. ორივე მხარეს. Და საერთოდ ჯამში ამითი ვართ ყველანი სახელმწიფოს მტრები, იმიტომ რომ ემოციაზე აგებული პროცესები გვიზიდავს და ჩვენ ამის მომხმარებლები ვართ. გონიერებასთან ჩვენ ძალიან წყნალი დამოკიდებულება გვაქვს. საზოგადოების აქტიურ ნაწილსაც, ხალხის აქტიურ ნაწილსაც, პოლიტიკურ სპექტრსაც, მედიასაც. ბატონო არჩილ, ყველაფერში დაგეთანხმებით, მაგრამ არის ერთი მაგრამ. და მაგრამ არის ასეთი, როცა მე თქვენ გითხარით, რომ შიშობ, მაგრამ ვახლოვდებით სწორედ იმ კატასტროფულ, დრამატულ, უკიდურესად სახიფათო წერტილს, საიდანაც დაბრუნება ნორმალურობისკენ უბრალოდ იქნება შეუძლებელი, ჩამოვიშლებით. ვულისხმობ სწორედ იმას, რომ როგორ ჩანს ჩვენ ვინ პროცესში მონაწილე ყველას მისი პასუხისგებლობის დოზით, ხო, გას თქვენ თქვენი პასუხისგებლობის და გავლენის ხარისხი გაქვთ, მე ჩემი სხვა სხვისი და ასე შემდეგ. აი ამ პასუხისგებლობის გათვალისწინებით უნდა მოახერხოთ ის, რომ ავარიდოთ საქართველოს აი იმ წერტილამდე მისვლა. როგორ ავარიდოთ ის მის კითხვა? უპირველესად მე ვფიქრობ, რომ ეს შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ პირველ ეტაპზე, აი ამ ემოციური ფონის ჯერჯერობით ეს ვერ ხერხდება რეალურად. ანუ ამისი პირდაპირ დაჯახება, ხო, ემოციური ფონის. აი ამ ემოციური ფონის დაწევა. აი ეს თუ ვერ მოხერხდა. დღეს მე ვუსმენდი ნახევარწუთიანი გადახვევა. ვუსმენდი რადიო თავისუფლების ერთ-ერთ უცხოურ რედაქციას. და იქ ფანტასტიკური ცოდნი ამ საქმის ყვებოდა. აი რანაირად თქვენ ეს კარგად მოგეხსენებათ, როგორ შეიძლება ერთი და იგივე ფრაზა, აი ერთი წინადადება სხვადასხვა ინტონაციით ისე ჩამოაყალიბო, რომ სმენელს, მაყურებელს სრულად განსხვავებული აღქმა ქონდეს ამის. ხდებით? რამდენად მნიშვნელოვანია თქვენ ეს არაჩვეულებრივად იცით ეს ინტონაცია. აი რას როგორ ვამბობთ? ელემენტარულად ყველასთვის გასაგები რომ იყოს, ცეცხს ვასხამთ ნავთს, თუ ცდილობთ რომ თანდათან ჩავაქროთ. აი აქ არის ალბათ ყველაზე დიდი პრობლემა. აი თქვენ რასაც ამბობთ, ემოციური ანუ იდეალურ შემთხვევაში ემოციურობიდან გონიერებისკენ რაღაც წილით გადახრას, აქ რასაც ვადევნებთ ალყურს და დაახლოებით უკვე ვიცით მომავალი დღეები როგორ შეიძლება იყოს საწყობილი, მათ შორის მედია პოლიტიკა, ტექსტები, ჟურნალისტების, პოლიტიკოსების და ასე შემდეგ. თქო, ჩემზე უკეთ იცით, არსებობს ასეთი კლასიფიკატორი დამხმარე სიტყვები, რომელიც სპეციალურად იმისთვისაა, რომ ესე თქვათ ჰიპერტროფია გამოიწვიონ, ხო, ჰიპერტროფული შთაგონება. რასაც მე სტუდენტებს ვასწავლე ამ ელემენტარულ წესებს. და აი ამ კონტექსტში ჯდება, ხო, იმიტომ რომ ის რომ მიიპყრო ყურადღება, ის უნდა იყოს ემოციური, მოხტიცავსე და ასე შემდეგ. ანუ მაშინ გამოდის რომ ესე იგი რიტორიკის დონეზე გამოხატავენ რაღაცა მზაობა, კიბატონო, მაგრამ ურტყამენ ერთმანეთს ხარეები ამ შემთხვევაში. და სხვა თავშეს აქ საინტერესო ისიც არის, რომ ხომარცლებს სულან თუნდაც სალომე ზურაბიშვილი იმას, რომ ეგრეთ წოდებული შეწყალების უფლება, რომელიც მას გააჩნია, ამაზე რომ არ იყოს კონცენტრირებული პოლიტიკური მხარე, მან აი ეს გააბუნდოვანოს. ესეც ცნობილი მეთოდია პოლიტიკურ ტექნოლოგიებში,
გაბუნდოვანო სურათი, რომ ის მიმართ აქცენტებიც გაბუნდოვანდეს, გაორდეს. Ვიდრე იმისა თქვა ერთხელ, რომ მე არ შევიწყალებ არასდროს და ამას როგორი რეაქცია მოყვა გვახსოვს. Ახლა ეს ყველაფერი გაბუნდოვანებულია, ანუ სამარჩიელო მიეცა პოლიტიკურ სპექტრსაც და საზოგადოებასაც. იქნებ სალომე ზურაბიშვილის იდეაც ეს არის, რომ თავისი დაცულობის სივრცე შეიქმნა ამ ყველაფრით, მაგრამ არ შეიძლება რომ ეს ყველაფერი მოხერხდება. ხო, არ ვიცი, ალბათ ბოლომდე ვერ დაგეთანხმებით, მე მაინც ვფიქრობ იმას, რომ ალბათ იქნებოდა უკეთესი თუ ამ ეტაპზე, აი პირველი რამდენიმე დღე, არ ვიცი, 10 დღე, არ ვიცი, ორი კვირა მაინც არ დადგებოდა დღის წესრიგში არც ერთი ისეთი საკითხი, რომელსაც შეეძლებოდა არსებითი უარყოფითი გავლენა მოეხდინა სალომე ზურაბიშვილის ინიციატივის განხორციელებას. მე ამის მომხრე ვიქნებოდი. და ეს ვთქვი პირველივე დღეს, როცა ინიციატივის შესახებ მოვისმინე, პირველივე კომენტარი ჩემი ეს იყო, მე ახლაც ამაზრზე ვარ. ვფიქრობ, რომ თქვენ ახსენეთ ემოციიდან გონიერებისკენ და მე ასე გეტყოდით მაშინ, რომ ემოციიდან ჯერ რაციონალურობისკენ, იმიტომ რომ გონიერებამდე კიდევ ნაბიჯია გადასადგმელი და აი გონიერებიდან კიდევ ერთი ნაბიჯია კეთილ გონიერებამდე. ეს კიდევ სხვა საფეხურია. მაგრამ ამას ხომ ჭირდება, რა ჭირდება ამას? პირველ რიგში ჭირდება ესე მინდა ვთქვა, პირველ რიგში ჭირდება გააზრება იმის, მინდა მე ეს თუ არა და რისთვის მინდა. თუ კი ვიმაჩნია, რომ ეს მე არ მინდა საერთოდ, მაშინ ყველაფერს საწინააღმდეგოდ გავაკეთებ. ზოგჯერ ასეც ხდება. ხედავთ, უფრო შორი რაკურსით რო შეხედოთ, საერთოდ რას აძლევს მთელი ეს პროცესი? ნაგენ, ასე ვთქვათ, ხიფათის კარტა. და ამ ყველაფერს მოგვარებაც რას აძლევს სახელმწიფო შეთანხმებაზე არ ამბობ, მაგალითად და აი რაღაცა კერების ჩაგდებას. არაფრის მომცემი არაა და რაღაც მომენტში ყურადღების გადასატანად სახელმწიფო ინტერესებში შედის არსებული მუდმივი ქაოსი, საინფორმაციო ველის გადატვირთვა. საიმისოდ, რომ ჩვენ არ მოვუბრუნდით იმ თემებს, რომელიც ნამდვილად საკმაოდ სერიოზული ხიფათის, რა თქვა, და ჩვენ ქვეყნის წინაშე. Я არავინ არ ამბობს, რომ ვინმე ახლა დღეს მზად არის იმისთვის, არც იქნება ეს სწორი, რომ ასე ვთქვათ, თავისი სიმართლე დათმოს, თავისი ხედვა. შემთხვევაში მე დღესაც ვიტყვი იმას, რასაც ვამბობდი ზურაბიშვილის ინიციატივამდე, ვთქვათ, ვიტყვი როგორ აღვიქვამ დღევანდელ ქართულ სახელმწიფოს. მე დღეს ვაშორის კულტურის კომიტეტის ხდომაზე ვიყავი, ამ კომიტეტის წევრი ვარ. და არც დრო და არც ფორმატია ამაზე საუბრის, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ ზოგჯერ ისეთი რამეები ხდება ლოკალურად, ყურადღებას არ ვაქცევთ, თორემ შეიძლება გაოგნდეს ადამიანი. მე ისეთი რამის მომსწრე ვიყავი დღეს იმ ხდომაზე. მაგრამ აი რა არის პრობლემა? პრობლემა ისაა, რომ ჩვენ შესაძლოა ესეთი ხისტი მიდგომით, ერთი შეხედვით რაციონალური, მაგრამ სინამდვილეში სრულად არარაციონალურით, ისეთი შედეგი მივიღოთ, რაც გამორიცხავს შემდეგ უკვე გადატვირთვას. აი მე ვიმაჩნია, რომ დღეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია მთელი ქართული პოლიტიკური სპექტრისთვის, არა მხოლოდ პოლიტიკური სპექტრისთვის, არსებითი გადატვირთვა. ეს ბევრ ამას გულისხმობს ხოთაშორის. ეგ ზღაპარია. არა, ზღაპარი არ არის. მე მგონია, რომ ზღაპარი არ არის. იცით რატომ არ არის ზღაპარი? იმიტომ რომ თქვენ თქვით, რომ არის ორი მხარე, კი ბატონო, არის რეალურად ორი მხარე, მაგრამ არ დაგვაიწყეს, რომ საქართველოში არსებობს საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც შესაძლოა პერიოდულად სიმპათიას ან ერთი ან მეორე მხარის მიმართ გამოხატავს, მაგრამ არსებითად არც იქ არის და არც აქ. მე იმის თქმა არ მინდა, რომ სადღაც უნდა ჩამოყალიბდეს ის არარსებული მესამე ძალა და არც არასდროს არ ჩამოყალიბდება, ასე მგონია ჩვენთან მესამე ძალა. მესამე ძალა და საერთოდ აი ეს რაღაცა, აი ეს ფორმულები, რომელიც სადღაც გაგვიგია, ყოველთვის ერთნაირად არ მუშაობს. ხო, მაგრამ შეუძლებელიცა რომ იმუშაოს. საერთოდ ჯამში ნეგატიურად და სკეპტიკურად უყურებს მთლიან პოლიტიკურ ველს. ამ პოლიტიკურ სპექტრს და ამას ვაკვირდები და ყოველდღურად არანაირი დამატებითი რესურსი პრაქტიკულად აღარ გაჩნდა. ცალკეულ პიროვნებებზე არ ვამბობ. მე პირობითად მე რო ვიყო პოლიტიკაში ან პირადად არმაზ ახვლედიანზე ან ვიღაცა სხვაზე. ლაპარაკია მთლიან პოლიტიკური სპექტრის რესურსებზე, რომელიც არ გააჩნიათ მათ მეტის გაღება, მეტის მიცემა და შესაბამისად აქ დატაცება ბაზრის პრაქტიკულად შეუძლებელია. თუ შეიძლება მე დავასრულებდი საუბარს ასეთი დაკვირვებით. აი ჩვენ რომ ვიყოთ ქვეყანა,
როდესაც ეს დუღილი აქვს, აი რაც ამ წუთას გვაქვს და ამდენი ხნის განმავლობაში, მაგრამ ის საგარეო საფრთხე არ გვაქვს, რაც რეალურად ის წინაშე ჩვენ დღეს ვთქავართ, ეს არის კატასტროფული საგარეო საფრთხე, რომელიც პირდაპირ აისახება ჩვენს საშინაო ამბებს. აი ის საგარეო საფრთხე რომ არ იყოს, ჩვენ შეგვეძლებოდა მაინც ლაღად ყოფილიყავით და გვეთქვა, რომ ადრე თუ გვიან აი საზოგადოების ის ნაწილი მაინც მოითხოვს ამ გადატვირთვას და ჩვენ აქამდე მივალთ. ახლა შეიძლება აღმოჩნდეს ისე, რომ ჩვენ რას მოვითხოვთ, რა მოხდება აი ამ შიდა პოლიტიკურ საზოგადოებრივ სპექტრში, ეს ყველაფერი შეიძლება გახდეს მეორე ხარისხოვანი იმ ფონზე, რასაც საქართველო იმ გამოწვევის ფონზე რის წინაშე ჩვენ ვდგავართ. და ეს არის, თუ კი გავიაზრებთ რა, აფხაზეთში რა ხდება, რა ვინმე ფიქრობს, რომ ეს ისე თავისთავად ხდება, რას ამბობთ? რას ამბობთ? აი ეს ნაღმი რამდენიმე რა ჩადებულია, რა მომენტში შეიძლება მოიმართოს და აგვიფეთქდეს ისე, რომ ჩვენ ყველაფერი დაგვავიწყდეს. ამიტომაც აი ჩემი ესეთი არ მინდა ვთქვა რომ რაღაც დასკვნითი აზრი თუ სიტყვა, მაგრამ მაინც შემაჯამებელი აზრი ის არის მთელს ამ პროცესზე, რომ ჩვენ უნდა შევძლოთ ყველაფრის მიუხედავად აი რაც დღეს ვნახეთ, რაც შეიძლება კიდე ხვალ ისეთი რამ გავიგოთ, რამაც დღევანდელიც კი დაგვავიწყოთ სამწუხაროდ. აი ამის მიუხედავად, იმის გააზრებით, რომ ალტერნატივა არ გააჩნია საქართველოს თვის, საქართველოს ხათრით, ჩვენი ემოციების დაცხრომას და პრინციპულ ფუნდამენტურ საკითხებზე შეთანხმებას და გადატვირთვას არსებით, და თქვენ აქ კიდე თქვით არჩევნები ადამიანებია, ნებისმიერი სხვა რამ, მაგრამ ახალი სამართლიანი ნორმალური სისტემით, აი ამის გარეშე მე უბრალოდ ვერ ვხედავ გამოსავალს. არც კი მინდა წარმოვიდგინო ეს სცენარი. კი ბატონო, დიდი მადლობა, ესე მახსენებს ხოლმე ჩვენ პოლიტიკური სპექტრის ნაწილი, რაც გიორგი პირველს მიუხედავად ის გიორგი პირველამდე ძალიან დიდი გზა აქვს გასავლელი ყველას, მაგრამ აი იმ კონცეფციაში, რომ მას ნადირობისთვის შეეძლებოდა საფრთხეები გულგრილად შეეხედა და აი ეს პირადი გატაცები, როდესაც ძნელია, მაგრამ ბოლოს და ბოლოს მან მეფობა მაინც დათმოდა, სხვანაირად წავიდა და ყველა ისტორიული გაკვეთილი მნიშვნელოვანია, ხო, მათ შორის 91 წლის 22 დეკემბრის, მაგრამ მხოლოდ იმ დოზით რა მოცულობითაც შეიძლება ის ჩვენ ახლა გამოგვადგეს საგზლად. გეთანხმებით. მადლობა. გასაგებია. დიდი მადლობა. არმაზ ახვლედიანი იყო ჩემი სტუმარი. გადაცემის მეორე ნაწილში კი დავით ჭიჭინაძე იქნება ჩემი სტუმარი, ტრიბუნას ლიდერი. რამდენიმე წუთში დაბრუნდებით. დიდი მადლობა.